Putinis აღიარებას საქართველოში ინტერვენციის გეგმა კრემლს ჯერ კიდევ 2006 წელს ჰქონდა. როდის აღიარებს მოსკოვის სხვა წლებში საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებულ სამხედრო აგრესიას. ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოს წინააღმდეგ რუსული სამხედრო მანქანა რამდენჯერმე ამოქმედა. 90-იანი წლების დასაწყისში რუსეთი აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში წვრთნიდა და იარაღით ამარაგებდა რადიკალურ დაჯგუფებებს. კრემლი აქტიურად იყო ჩართული 1998 წლის გალის ტრაგედიაში, რომლის დროსაც ეთნიკური წმენდა განხორციელდა და ათასობით ქართველი უსახლკაროდ დარჩა. რამდენჯერმე განმოსწია სახელმწიფო საზღვარი ლარსზე და საქართველოს ტერიტორიის სიღრმეში შემოიჭრა. რუსეთის სამხედრო საჰაერო ძალები ბომბავდა ხევსურეს, მთათუშეთსა და კოდორის ხეობას. 2004 წელს კი ცხინვალის რეგიონში თბილისის მსხვილვაშ შტაბიან საბრძოლო მოქმედებებში ჩათრევა სურდა. უკვე 2008 წელს კრემლმა აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი დამოუკიდებელ სუბიექტებად აღიარა. ქართველი მკვლევარებისთვის პუტინის განცხადებაში სიახლე არ ყოფილა. პოლიტოლოგების შეფასებით რუსეთის პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საქართველოში სამხედრო ინტერვენცია დიდი ხნით ადრე მზადდებოდა. შეიარაღებასაც ღებულობდნენ, ამ შეიარაღებაზე ასე ვთქვათ წურთნებს ცალკეულად გადიოდნენ. მომზადებული იყო მთელი რიგი ქვედანა ყოფები, მომზადებული იყო სპეცნაწილები. პუტინმა თავის გამოსვლაში განაცხადა, რომ ინტერვენციის გეგმა ჯერ კიდევ 2006 წელს იყო შემუშავებული რუსეთის გენერალურ შტაბში. План был и, по-моему, это не секрет. გეგმა იყო და ამ გეგმის ფარგლებში მოქმედებდა რუსეთი. ამის შესახებ ადრეც საჯაროდ განმაცხადე. გეგმა გენერალურმა შტაბმა 2006 წლის ბოლოს შეიმუშავა და მე იგი 2007 წლის დასაწყისში დაამტკიცე. ამ გეგმის ფარგლებში მზადდებოდა ეგრეთ წოდებული სამხედრო ოსეთის ფორმირებები. უშუალოდ ვიტყვით, ჩვენი სამხედრო სპეციალისტები ვარაუდობდნენ, რომ ეს მეტნაკლებად აზრს მოკლებული იყო, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ეს ხალხი საჭირონი გახდნენ. გეოპოლიტიკური კვლევების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი თენგიზ ფხალაძე აცხადებს, რომ მოსკოვმა საქართველოს სახელმწიფოს განადგურება დიდი ხნით ადრე დაგეგმა. ეს არის სამხედრო ჩარევა, ეს იყო ენერგეტიკული იარაღი, ეს იყო ეკონომიკური ბლოკადა, ეს იყო ჰუმანიტარული საკითხები, როგორც არის ვიზები და უშუალოდ საზღვრის ჩაკეტვა, დაუშვათ მცირე მასშტაბის დივერსიები. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი გადაიზარდა იმ სამხედრო აგრესიაში, რომელიც განხორციელდა 2008 წლის აგვისტოში. პოლიტოლოგი ნიკა ჩიტაძე მიიჩნევს, რომ წლების განმავლობაში რუსეთის მიერ განხორციელებული აგრესიის მიზანი პატარა ქვეყნის რუსულ ორბიტაზე დაბრუნება იყო. 1990 წლიდან ვიდრე 2008 წლის აგვისტომდე რუსეთის ფედერაცია საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებდა ირიბ აგრესიას, რაც გამოიხატებოდა თუნდაც იგივე საქართველოს სეპარატისტულ რეგიონებში მოქმედი ბანდფორმირებების სამხედრო თუ ფინანსურ და ასევე თქვათ საინფორმაციო მხარდაჭერაში. ქართველი მკვლევარები დღეს მოსალოდნელ საფრთხეზე კვლავ საუბრობენ. მათი განცხადებით რუსეთის ხელისუფლებისგან არ არის გამორიცხული მორიგი პროვოკაციების საქართველოს წინააღმდეგ.